მოგესალმებით ჩვენო მაყურებლებო, რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ დავბრუნდით ამ ფორმატშიც და დღეს ჩვენთან ერთად იქნება ნოდარ სიმსივე, ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი, ის ადამიანი, რომელთან ერთადაც ეს ფორმატი დავიწყეთ საერთოდ თავის დროზეც. დღეს შეცვლილ გარემოში ვიმყოფებით, წიგნის კაფე ბიბლში ვართ ამ მომენტში და მადლობა მათ მასპინძლობისთვის. რა თქმა უნდა, დღეს ჩვენი სასაუბრო თემა იქნება ეროვნული ნაკრები და ის მატჩები, რომელიც ოქტომბრის თვეში ვაჩვენეთ და ალბათ არავის არ მოგვეწონა და არც არავისთვის იყო კმაყოფილებელი შედეგები რაც მოხდა. პირველ რიგში როგორ ხარ და როგორი განწყობით ხარ ამ მატჩების შემდეგ? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა და აი გულწრფელად გეტყვი ცოტნე რა, აი ჯიგრულად ყოველგვარი რაღაცა გადაჭარბებების გარეშე ვიცნობთ ერთმანეთს დიდი ხანი. მიხარია მასში რომ დამიძახე ძალიან, იმიტომ რომ შენ გავს YouTube არხი, სადაც ფეხბურთზე ლაპარაკობ და ფეხბურთზე საუბარი სტუმარს უხარია შენთან. მე მიხარია. ამიტომაც დაგდახდი დიდი სიამოვნები და ახალ გარემოს გილოცავ, იმიტომ რომ რაღაცა ხანდახან ესმით ხოლმე ისე რომ რახან სპორტული გადაცემა მაინც და მაინც თასი უნდა იდგეს და არაფერს ვერ ჭირს სადაც თასი იდგას კაცო რა პრობლემა, მაგრამ მე მომწონს რომ აირჩიე აი ასეთი გარემო, წიგნები, კულტურული გარემო და მოკლედ წარმატებებს გისურვებთ რა. კითხვაზე როგორ ვარ, ცუდად ვარ, მარტივად გეტყვი, იმიტომ კი არ ვარ ცუდად რომ რაღაც ისეთი მოხდა, რასაც არ ველოდი, ამას აუხსნი რატო ვამბობ, რატო ველოდი ასეთ განვითარებას, ხო? ჩვენთან რა YouTube არხზე. ლაილაიში თქვი რა, გიორგი დევდარიანი ყავდა და კიდევ გამიმეორებ. 2024 წლის 10 სექტემბრის შემდეგ ჩვენ ნაკრებს ნორმალური ნაკრებისთვის არ მოუგია. ანუ ალბანეთისთან მოგების შემდეგ სტუმრად ტირანაში რომ მოვიგეთ, იმის მერე თითქოს ნაკრები ჩაქრა. ეხლა იმაზე ლაპარაკი რომ უკრაინასთან არ გაგვიმართლა, იქ მომენტები ვერ გამოვიყენეთ სხვადასხვა ნაკრებებთან იმ ჯგუფში, ეს გასაგებია და ფეხბურთის შემადგენელი ნაწილია, რომ ხან ვერ გაიტან, მერე ის გაგიტანს, ვერ გამოიყენებ მომენტს, ეს გასაგები. ძალიან ეს არ დაწყებულა ამ შესარჩევ ციკლში. ჩვენმა ბიჭერმა, საქართველოს ნაკრებმა უმადურები არ უნდა ვიყოთ, რაც გააკეთეს, როგორც გააკეთეს, ისინი არიან თანამედროვე დამოუკიდებელი ქართული ფეხბურთის ისტორიაში არიან ჩვენთვის მთავარი მოქმედი პირები და უსაყვარლესი ხალხი თავისი ვილი სამიოლის ხელმძღვანელობით, რაც მაშინ გააკეთეს, გაგვახარეს და გვაზეიმეს. მაგრამ ძალიან გრძელი პროცესი გავიარეთ იქიდან, იმ შესარჩევიდან დღემდე. მე ეს კენჭისყრა რომ ნახეთ, როგორც კი გაირკვა რომ 4 გუნდიან ჯგუფში ვიქნებოდით, იქნებოდა იქ ესპანეთი, თურქეთი, ბულგარეთი და ჩვენ სამწუხაროდ ვამბობ რა, სამწუხაროდ 6 ქულას ვამბობდი, ეს ეთერშიც მithქვამს. 6 ქულას ვფიქრობდი მე რომ ჩვენ ავიღეთ 6 ქულას, იქიდან გამომდინარე რომ შენ ეთამაშები ესპანეთს და ეთამაშები თურქეთს. ხო ვიღაც იტყვის და ლოგიკურიც იქნება, ბიჭო, იქ ევროპაზე როგორც ვითამაშეთ, იქ კიდე სხვა ინერცია და სხვა ძალისხმევა და სხვა ენთუზიაზმი და საერთოდ სხვა დამოკიდებულება იყო. იქ ვიყავით უკვე ფინალურ ეტაპს და იქ სხვა ამბავი. მაგრამ ნახე, ბიჭო, ზედმეტი ტვირთი, ზედმეტი წნეხი ავკიდეთ ამ ფეხბურთელებს. ჩვენ ფაქტია ერთი რა, რას დავამკვიდრეთ, რომ სისტემური ნაკრების წინააღმდეგ თამაში გვიჭირს. ამასაც დრო უნდა და ამასაც სწავლა უნდა რა, სენიორი, იმიტომ რომ ნახე, ჩვენ არ დაგვავიწყდეს მოსაგებ თამაშებს ვერ ვიგებდით. ეს არ ამაზე ვისაუბრეთ სხვა შორის ჩემთან პირველად რო ვიყავ. ჩვენ მოსაგებ მატჩებს ვერ ვიგებდით მანამდე. იყო განიავებული მატჩები, აი ძველ ნაკრებებსაც რო გადავხედოთ, ხო? მოსაგებ თამაშს ვერ ვიგებდით, უეჭველი რომ უნდა მოგიყო. ეს ვისწავლეთ. ესე იგი ერთი ნაბიჯი გადავდგით რა. ნელა ვითარდები თუ როგორ ვითარდები, ნაბიჯი გადაიდგა. შენ ბულგარეთთან აღარ ანიავებ ქულებს, იმ ბულგარეთთან, რომელიც შეიძლება იმ დროს, როცა ფარერები ყავდა ჯგუფში და ასე შემდეგ, იმათ თორე წავაგეთ 2-3 წლის წინ. ხო, აბა, აგერიყო ეს ხო არ არის ის დრო რაღაცა შავ-თეთრი კადრები. სულიკო დავითაშმა გაიტანა მაგ შეხოთაში. ხო და ნახე, რას ვიძახი, ჩვენ ჯერ არ ვართ იმ დონის ნაკრები, რომ სამწუხაროდ, რომ სისტემური ნაკრებები დაამარცხო. იქ ეხა ესპანეთზე ბევრი საუბრობდა, რომ ისო ლუის ენრიკეს ესპანეთსო გაუჭირდა პირველი ტაიმით. გავიგე, მაგრამ ის გადავხედოთ ეხლა ლუის ენრიკე, აი ეხლა რა თაობაც არის, ხო? იმ თაობით პირველად იწყებდა ესპანეთის ნაკრები. მაშინ მთელი ამბები იყო, ისკოს რატო არ იძახებს, სერხიო რამოსი რატომ არ არის თბილისში იყო, მაგრამ სკამწე იყო და განაცხადს აღარ შეიყვანა, ხო?
წავიდა იქ უკვე სისტემური გადალაგება და გადაწყობა ესპანეთის ნაკრების და აი ეს გარდამტეხი მომენტი და ლუის ენრიკეს ესპანეთი ასეთ აგრესიულ ეგრეთ წოდებულ ტიკიტაკას არ თამაშობდა. იქ ცოტა იყო მეტოქის გათიშვის მომენტები, ნელი პასები და ასე შემდეგ. ამიტომაც გაუჭირდათ. და ჩვენც ცოტა სხვა ძალაზე ვიყავით, ასე ვთქვათ რა, სხვა სიმაღლეზე იმ კუთხით, რომ ემოციურად, მაინც აი ახალი თაობა, აი ახალი კვარა გამოჩნდა ესე, ამან იმუშავა კარგად. მაგრამ სისტემური ნაკრების წინააღმდეგ თამაში გვიჭირს, ეს ფაქტია, მე ვიძახდი, ბევრს ეწყინა რო ვთქვი და მე ვთხარი ბიჭო, ტერი კი არ ვარ, გულწრფელად ვამბობ რა, რეალურად დღეს შენ სადაც ხარ და როგორც ხარ, ესეც ძალიან დიდი საქმეა, როგორც მოხვედი. ვერ მოუგებ თურქეთს, რანაირად უნდა მოგებ. თბილისშიც მავიც 10 კაცით რომ არ დარჩენილი იყვნენ პირველივე ტაიმში, პირველივე წუთებზე ჩანდა რომ შეუძლებელი იყო იმ თურქეთის ნაკრებისთვის მოგება. მე როგორ შეთაბეჭდება მქონდა, იცი? რა მომენტში თურქეთს მოუნდებოდა, იმ მომენტში ასტრაფდებოდა და იმ მომენტში გოლს გაგვიტანდა რა. არ ქონდა მაგათთვის მნიშვნელობა საქართველოს ნაკრები რომ პრესინგში თამაშებდა, ზონურ დაცვაში თამაშებდა თუ რასი თამაშებდა. არ დაგიულერდა და ჩახანოყო რა მომენტში გადაწყვეტდნენ ეხლა მოდი სწრაფად გავაკეთოთ, სწრაფად გააკეთებდნენ და გოლს გაგვიტანა. ეგ იყო ძალიან დიდი პრობლემა პირველ თამაშიც და მეორე თამაშში აი ადგილი და რას დავინახე ის იყო რომ თითქოს იდგნენ და გველოდებოდნენ, როდის დაუშვებდით შეცდომას. ეგრე აგიხდა ყველა. ზუსტად არაფერს არ აკეთებდნენ, არც გიტევდნენ იმდენად გამწარებით. რა თქმა უნდა, ცდილობდნენ ეხლა მომენტი შექმნას, მაგრამ არ იყო ის თავქუთ მოგლეჯილი წინ გამოქცევა რა. იდგნენ გელოდებოდა შეცდომას, როდის დაუშვებდით. პირველ გოლზე ორი ცენტრალური მცველი რომ ფლანგის მცველებზე ზევით იქნება ზონური დაცვის დროს. ანუ მაგაზე დიდი ბავშვური შეცდომა არ არსებობს. გეთანხმები. პირველი კუთხურის დროს რაც მოხდა ვნახეთ, ნუ გავიგე რომ სანიორმა ზონურად დაიცვა თავი კუთხურის დროს, მაგრამ რატო ვერ გამოიტანეს ცენტრალურმა მცველებმა ვინ ზონაში იდგნენ მატჩი ბურთი. ანუ ეგაა პრობლემა რა, თორე ის რომ კიტეიშვილი ბლოკავდა იქ დემირას, ეგ არაა პრობლემა, ეგ ეგრე ხდება. ხო. ზონური დაცვისთვის. ეხლა ნახე სწორს ამბობ რა, გვიჭირს სისტემურ ნაკრებებთან თამაში და ეს ხო რა, არ დაგვავიწყდეს სადღაც რა და რა გზა გავიარა. და ისიც ძალიან სწორია რომ აი წინა წლის 10 სექტემბრის მერე თამაშის წესიერი არ მოგვიგია და ხო, კარგ გუნდთან არ მოგვიგია. ვერც მოვიგებდით. ნახე რა მახსოვს კაშიამ თქვა ჩეხეთის თამაშის მატჩის წინა პრესკონფერენციაზე რომ აქ თუ გასულს. აჰა. რატო უნდა მოუგოთო ჩეხეთსო უეჭველიო რა? გამახსენდა. ის რომ იქო ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე კარგად ვთამაშეთო არ ნიშნავს იმას რომ ჩვენ დღეს ჩეხეთს უეჭველი უნდა მოუგოთ. და კაშიაზე მაშინ იწერებოდა Facebook-ზე რომ ეგ ასეთი და ვაფშე არა აქ мотивация და ამ ყველაფრის ალბათ ეგ არის ბიჭო უბედურება, გაიგე სწორს ამბობ და აი ზუსტი იყო ეხლა გამახსენდა მეც კაშიაზე რაც არ არის ეს არ არის რა ერთხელ აჩიმ თქვა თუ არ ვწდები არ ველაცებ თუ არ ვწდები რომ რაღაცა ჩვენ ქართველები ვართ რო ამბობენო ბიჭო ხმალი არ არის რა ეს არ არის ჩოხა და არ არის ეს ფოლკლორი სადაც საოცრება ხარ არ ხდება ესე რა ჯობია სისტემური ნაკრებია ბევრად გამართულია ფეხბურთელების ჩამოთვლას არ დავიწყებ იგივე ის არ დაგიულერი დღეს ტოპ 5 ჩემპიონატში ყველაზე შედეგიანია 20 შედეგიანი პასი აქვს. ვერც იტალიის სერიაში, ვერც პრემიერ ლიგაში ვერ მასზე შედეგიანი არ არის. 19 თუ 20 წლის ბავშვი მადრიდის რეალის ნახევარმცველი და კი გავიგე რომ შეიძლება კიტეიშვილი ძალიან შეიძლება არის კიტეიშვილი ძალიან კარგი ნახევარმცველია, მაგრამ მადრიდის რეალის ნახევარმცველი არა. არ არის, ხო, მაგას ვამბობ, ბიჭო, გავიწყდება და მე ის რა ქვია, დიდგორი უნდა მოვაწყოთ გენაცვალე შემართებაში, ბაზარი არ არის, მოყვები. აბა რომელი ვფიქრობთ რომ არ გვინდა მოგება. წასაგებად რა გვინდა. მაგრამ თვალი ხო გაქვს. ფეხბურთს უყურებთ ამდენი ხანია, ხო? ელემენტარული ხა თან მიმყავდა თურქეთი, ესპანეთი. იქ რაც მოხდა ესპანეთმა რაც გააკეთა, კიდევ ერთხელ დავწუნდი რომ ესპანეთი არ უნდა განიხილო და მე პირადად ესპანეთის ნაკრების თამაშის გარჩევას და მსჯელობას ნახდათ არსად არ ვაპირებ, სადაც მოდი, იმიტომ რომ ის არის PlayStation-ი, ვახსენე კიდეც ერთ-ერთ გადაცემაში, რომ ეს არის სულიერება არ აქვს, დაკარგული აქვს ამ ესპანეთს, მათთვის სახარბელო და სასიკეთოდ ვიძახი ამას რა, იმიტომ რომ 2012-ის ესპანეთი და გინდა 8-ის და გინდა 10-ის რომ მოიგო ევროპები და მსოფლიო, ხო? იმას ქონდა სულიერ, იმას ინდივიდუალური ტიპები ხასიათი ქონდა რაღაც. კი, ადამიანური მომენტები. ეს არის ბიჭო, როგორ ის რა ქვია,
თურქეთი ერთი შემადგენლობით დაამარცხე, ბულგარეთთან სხვა შემადგენლობა რადიკალურად ეგეც მიმყავდა ეხლა. საქართველოსთან სხვა შემადგენლობა. ჩვეულებრივი კონვეირია, სადაც არის დაალაგებული და მე რო ვამბობდი ყოველ გადაცემაში არ მომწყინდება ამის გამეორება, სულ ვიტყვი, მე რო ვამბობდი დელა ფუენტეზე, რომ ის კაცი დანიშნეს ესპანეთის ნაკრებში, ვინც ამ ნაკრებს სხვა სიმაღლეზე აიყვანს, დამცინობდნენ. კაი ბატონო, გავატარე ეგ, მაგრამ ფაქტის სახეზე. კი. სწორი ხარ. კაშია, რასაც ამბობს, აბსოლუტურად თუ არა კაშია, იცის ხო, ხედვა აქვს ეხლა, რამდენი წამნა ვილაპარაკოთ, იქ სისტრაფე დაკარგა, ისე გამოცდილია და იცის ხო. რატო უნდა მოუყო? ფეხბურთი იცის რა, ფეხბურთი იცის, რა თქმა უნდა. ხო და ეს იყო გამომდინარე ის კარგი ინერცია მოყვებოდა ევროპის ჩემპიონატის შემდეგ. და ისეთ სიმაღლეზე ვიდექი. როგორც კი დაგვეპირისპირდა ასე თქვა ზალა და რომელმაც წაგვაფერხა, მაგ მომენტშივე დაუწყეთ რეგრესი. და ისეთი რეგრესი დაუწყეთ, ანუ ხო რა, ეგრე იყო რომ ავდიოდით რაღაც სიმაღლეზე. თან ყველას აქვს რა, ჩავარდნები და უეცრად დავეშვით ძალიან დაბლა და ისე მივდივართ ამ მომენტში რომ ჯეჯაური გვერდჩერდებით რა. ხო, ამ დარჩენილ მატჩებში სენიორ მე როგორც გითხარი, ამ ჯგუფში რო გაირკვავთ, გუნდიან ჯგუფში მოვხვდით ასეთ ნაკრებებთან, მე ვთქვი 6 ქულა. მაქსიმუმ იყო 6 ქულა, ნუ ბულგარეთი შინდა გარეთ მორჩა. თურქეთთან სადღაც ერთ მომენტში დაუშვი ფრე თბილისში. ხო და აქეთ შენ უპირისპირებ იმას, რომ იცი რა, ჯოჯოხეთს მოუწყობთ ატმოსფეროთი, ვენაცვალე ქართული სპორტის კომაგებს, რასაც ეგ ხალხი აკეთებს. მადლობა ყველა გულშემატკივარს, ვინც იყო სტადიონზე, მაგრამ ამ ქაოსითაც ვერ შეაშინებ იმათ რა. 5 ქალაქი აქვს ისეთი ჯოჯოხეთად არჩეული და ესპანეთის მატჩის წინ პრესკონფერენციაზე მონტელა გამოვიდა და იქ არდაგიულერმაც რომ ქოინაში სპეციალურად დანიშნეს თამაში რომ აქ ჩვენ საფრანგეთს მოუგეთო და ამ გარემოს წყალობით და ატმოსფერით. და ეგ მაგიტომ ჩაატარეს ესპანეთთან იქ, მაგრამ პირიქით დატრიალდა. მაგითაც ვერ გააკვირა. ასე რომ მე ვფიქრობ, ჩვენ ფეხბურთელებს ზედმეტი წნეხი, რამდენიც ექნება ჩვენგან ტვირთი აკიდებული, აი ესე რომ შენ უეჭველი უნდა მოიგო, მოქმედებს. დავეშვათ რა. ეს რო იყოს გარდამავალი პერიოდი თურქეთის ნაკრებში, იცი როგორი, აი ეხლა შენდებოდეს ცოტა შიგნით არეულობა იყოს. აი როდესაც თაობათაც სვლა მიდის ხოლმე და მტკივნეულად მიდის ხო, ხშირ შემთხვევაში გვინახავს. ასეთი დრო რო ყოფილიყო, მაშინ მოვთხოვდი. მაგრამ თურქეთის ნაკრები ყოველთვის ხერხული და ყოველთვის რთულია. და ეხლა ალბათ ბოლო 20 წლის განმავლობაში საუკეთესო თურქეთი. საუკეთესო, იმიტომ არის ის მონტელაც იმას ამბობს, რომ ჩემი ამოცანა 2002 წლის თურქეთის ნაკრები შევქმნა. ხო, რა თქმა უნდა, ეგაა მიზანი. ნახე, მე მაგალითად თურქეთის თამაშმა კიდე ერთი რაღაც დამანახა რა. და ბევრს უთხარი იქ სტადიონზე ჩვენს კოლეგებს, მეგობრებს და მე ეს მეგობრებთანაც ვამბობ. ჯაბა კანკაო სტადიონზე ყოფილიყო. ერთ ყვითელბარათს მაინც მივიღებდით ისე რომ ანუ გულ მოგვეფხანებოდა რა, ცოტა ის ჯაგონა. წარმოიდგინე სად ჩავედით. ხო, ანუ ყვითელი ბარათის მიღება და წითელი ბარათის მიღება კი არ არის აქ საქმე. 3 თროს ისე ვაგებდით და 4 თროს ისე ვაგებდით. 94 წუთამდე ჯარიმა ჰქონდა სანატრაო ჯარიმა აგვეღო. ეგ აჩვენებს ხასიათს ჩემთვის პირადად რა. ხასიათია ის რომ რაღაც უნდა გამწარდე რაღაცა მომენტში. ვიღაცა უნდა წააქციო, ანუ 3 თროს ვაგებდი და ვიდგე და უყურებდი ეხლა როგორ მატყუებს ყველა მეორე გავლაზე სისულელია რა. და აი მაგ ხასიათს მინდა გკითხო, შენი აზრით ევროპის ჩემპიონატს მე შეიძლება ხო არ გამოვიფიტეთ. და ეს ნაპერწკალი რაზეც კი տեսაუბრობდა. ეგ ხო არ არის რომ გამოვიფუტეთ და აღარა გვაქვს ის რაღაც ნაპერწკალი თუ რავი რა ქვია რაღაც კი არა სწორი თქვი შენ ის ჩვენ გამოვიფიტეთ გეთანხმები იმიტომ რომ ფაქტია ბიჭო ჩვენ როდესაც აი ეპიზოდის ჩაწერის დასაწყისში ვამბობდით რომ ჩვენ ჯერ არ ვართ მიჩვეული ჩვენზე თუნდაც ერთი თავით მაღლა მდგომი ნაკრების ეს დამარცხების ძალა ჯერ არ შეგვწევს ხო აი იცი რა არის იმდენად რთულია ასე უცებ მოხდეს რომ ევროპის ჩემპიონატის მერე ეს თამასა დაიჭირო ხარისხი ხასიათი ძალიან რთულია და მე ვფიქრობ რომ ჩაქრა ჩვენი ნაკრები განსაკუთრებით აი ალბანეთის თამაშის მერე კარგად ეტყობოდა ეს უკრაინასთან ორივე მატჩი კარგად ეტყობოდა თბილისში და ნახე ჩვენ არ დაგვაუწეს სენიორ ასე ვიცი რა მომენტი რომ რასაც რისიც მეშინოდა ის მოხდა უთამაშებლობა ბევრი ფეხბურთელის მათ შორის პირველი აგერ თურქეთთან ხო რაც ვამბობ უთამაშებელი ზოგი ახალი ტრავმა მოშუშებული იმას ძირითადად ადგილი არა ის მერე შემოვდის მოკლედ რო ვთქვათ ხო ვისიც გვეიმედება იმ ფეხბურთელებზე რო ვილაპარაკოთ ამ ყველაფრის ფონზე არ ვიცი იმდენად
შეიქმნა ეს გარემო სოციალური ქსელი დაწყებული შექმნა ეს გარემო რომ ჩვენ უეჭველი ვიგებ და ჯოჯოხეთს მოუწყოთ თურქეთს რეალობას აცდენები ვართ რა ბევრად ცივი გონებით რო გვემსჯელა ბევრად აი ასე ორივე თვალით ზუსტად გვენახა და წაგვეკითხა რა დონეზე ვარ და სიმაღლეზე ახლა ხო ბევრად უმტივნეულოდ მივიღებდით აქ საგანგაშო კიდევ ვიმეორებ ამ კუთხით შედეგების კუთხით არაფერი არ მომხდარა რა ვქნა ვაღიარებ მე შეგუებული ვიყავი რა ეს არ ნიშნავს იმას რომ ჩვენი ბიჭების არ მჯერაზე არ არის ლაბარაკი ბიჭო ჯობია რა ის შეგუებული ვართ მაგას მაგრამ თუ მოხდება განსხვავებული ის გაგვიხარდება რა აი რა არის ხო ისე რატო ვაკონკრეტებ და რატო ვამბობ რომ ხანდახან მე სხვანაირად იგებენ და თითქოს ჩვენ მე და შენ არ გვიხარია ნაკრების წარმატება რა სისულელია ეს არის დღეს რეალობა როგორ ეს საგანგაშო სიგნალი არ იყო დავიჯერო გულშემატკივრისთვის რომ ნორმალური ნაკრებისთვის არ გაქვს 2024 წლის 10 სექტემბრის მერე თამაში მოგებული ბიჭო ეს არ გაძლევს არაფრის რაღაც საგანგაშო სიგნალს არ გაძლევს ამ თაობაზე ვლაპარაკობთ ეს ხო არ არის დრო როდესაც კუპერს უჭირდა შემადგენლობის შეკვრა და ასე შემდეგ ხო ტოპ ფეხბურთელებიც ყავს და ჩვეულებრივი ნორმალურ დონეზე მოთამაშე ეს უნდა ყოფილიყო მე ამიტომ აღარ შევიქმენი განწყობა თორე ეხლა ჩვენ რო იქ უკრაინასთან მოგვეგო იქ იმასთან ალიგაში გადავსული ჩეხეთისთვის გასვლაზეც იმაზე აუგო შეხედავდი რომ ეს არის ნორმალური რაც ხდება რომ ჩვენ უკვე იმ სიმაღლეზე ვართ რომ იმათ კი აღარ ვეჭიდავებით პირობითად რაღაც დაბალი დონის გუნდებს არა მარტო ბულგარეთს არა ჩვენ უკვე შეგვიძლია ანგარიში გასაწევი ძალა ვიყოთ თურქეთისთვისაც ვერ ხარ ეს უნდა დავივიწყოთ და მე ზედმეტი წნეხიც აღარ წავა ბიჭებთან. პირდაპირ ამავრე საერთოდ ჩემთვის ფინალი და ესა გადამწყვეტი შეხვედრა რა. მესმის, არის ლოგიკა არის. და მე თან აყენებ 4 წუთს სასტარტო შემადგენლობაში ისეც. რომელსაც ერთად შეიძლება ვარჯიშიც არ ქონდეს ნათამაშები ერთ მხარეს. ან გოჩოლეიშვილი მარცხენა მცველად კი გოჩოლეიშვილი მე ძალიან მოწონს. მე ვიძახი რომ ძალიან კარგი ბიჭია. იგივე გოგლიჩიძე, იგივე ლოჩოშვილი, იგივე კაკაბაძე ნუ ეხა ძალიან დიდი გამოცდების ფეხბურთელი. ამ 4 წუთს ერთმანეთთან შეთამაშება არ ქონდა. აი ესეთ პრინციპულ თამაში როგორ უნდა დააყენო 4 ისეთი მცველი, რომელიც ერთად რავი გასახდელში შეიძლება გვერდ არიცხდნენ და ერთად ნათამაშები არ ქონდეთ. ხო. ეგ ძალიან დიდი პრობლემა იყო ჩემი აზრით მაგ თამაში შეეხე. აი ახლა მიადექი სანამ სანიოლზე ვიტყვი სინიორ არ დაგვაუწყდეს მაგ კითხვაზეც მე კითხვას დამისვა და აქცენტ პასუხს სანიოლთან მიმართებაში და ახლო ვიტყვდები უკვე რას ვკითხავ და აი ახლა კარგ თემას მიადექი რა შეუთამაშებელ მცველებზე რო მე დამრჩა აქედან გამომდინარე ის ერთადერთი შთაბეჭდილება რომ ჩვენი გუნდი აი ვიცი ხა რამდენადაც უცნაურად არ უნდა ჟღერდეს მოუმზადებელი ეგერთი ჩავიდა თურქეთში და თითქოს მეტოქის შესახებ არაფერი ვიცოდით. აი ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა. დაწყებული აი შენ რაც თქვი იქიდან გამომდინარე. იმიტომ რომ როგორ ასეთი როგორ გითხრა აი სიტყვები არ ყოფნის რას გულისხმობთ აი იმდენად თითქოს უცხო მეტოქესთან თამაშობდნენ თითქოს გუშინ არ ქონდა თამაში ჩატარებული იმდენად უცხო იყო ჩვენთვის თურქეთი და თითქოს ბრმად გადავდიოდით როცა გადავდიოდით იქ შეტევებში ხო აი არ იცოდნენ რა უნდათ სად უნდა წასულიყვნენ და რის მერე რა უნდა გაეკეთებინათ გავიგე ფეხბურთი იმპროვიზაცია გავიგე რომ იქ რა მომენტში რა მოგაფიქრდებ ეგ ცალკე თემა მაგრამ ზოგადად არ ჩანდა რა დავალება ქონდათ რა უნდა განეხორციელებინათ ჩანაფიქრები არ იგრძნობოდეს არ ჩანდა ხო ხტები რა მინდა ამ თამაში გავიგე აფიშაზე გიწერია რომ უნდა მოიგო ეს გავიგე მაგრამ რეალურად ამისთვის რას აკეთებ ეს ვერ დავინახე და სანიოლის თემაზე აუცილებლად მინდა კითხო რას ფიქრობ უნდა გადაიხედოს თუ არა სანიოლის კონტრაქტი რა 2028 წლამდე აქ ეხა როგორც ვიცით ხო მე მგონი 2+1 ხო თუ არ ვწდები 2028-ში უმთავრდება როგორც ვიცი ბოლოს ეგრე გაუხანძილეს ხო ზოგმა 4 თქვა ზოგმა რაღა ვერ გავიგე რამას სვანაძეს და მაგას გაუხანძილეს ერთდროულად 2028-მდე ოქტომბერში რას ფიქრობ უნდა დაიწყოს ახალი ციკლი ისევ სანიორმა თუ მოვიდა ცვლილებების დრო რაც ნაკრებს ასე თქვა ახასიათებს ჯერ მოდი იქიდან დავიწყოთ სენიორო გეთანხმები იმ მოსაზრებაში რომ სანიოლი მისთვისაც უკეთესი იქნებოდა გამარჯვებული წასულიყო
იქ მსურველებიც ბევრი გამოჩნდა, იმიტომ რომ იყვი რა ამან რომ ამდენი წელია ჩვენ ნაკრები ჯერ არასდროს არ ყოფილიყავთ, რაც დამოუკიდებელია ქართული ფეხბურთი, გავსულიყავით დიდ რაღაცა, დიდ ტურნირზე. მე წავიდოდი სანიოლის ადგილას, ხო? უნდა წასულიყო გამარჯვებული. ბევრი მიდის ხოლმე ასე, ხო, ბევრი. მით უმეტეს შენ ხარ ნახე სანიოლი იყო, რომ ჩამოვიდა, არ ქონდა მას პრაქტიკას. ბორდო ცოტა ხანი ანჩელოტის ასისტენტი გასაგებ, მადლობა მას, რაც გააკეთა, მართლა საოცარი იყო ეს ყველაფერი. მაგრამ ნახე, ბიჭო, დამწყები ხარ, ხო? პირველ ეტაპზე სერიოზულად დამოუკიდებლად თან ნაკრებში არ გიმუშავია. დამოუკიდებლად პირველ ჯერზე ამ ასაკში ახალგაზრდა კაცმა მიაღწია იმას, რასაც ოცნებობდი და ვინ არ ყავდა აქ. გავიგერო ხანდახან კრიზისი ჰქონდა შემადგენლობებს, მაგრამ დადეს საოცარი შედეგი. ამაზე კარგი უხეშათლოდ ესე სირი, ანუ სივს ერთ-ერთი ახალგაზრდა მწვრთნელი ვერ ინატრებს. თან როდესაც ხარ დებიუტანტი რა, მარტო მუშაობაში. მე წავიდოდი, მეცაც გეტყვი, იმაშიც მოყვები და ეჭვიც არ მეპარებოდა ეგრე რო იფიქრებდი რა, სანიოლის შემთხვევაში, ვიცი ახლა შენ საფეხბურთო ხედვაც და გემოვნებაც. მე მაგალითად ახალ შესარჩევს დავიწყებდი ახალი სისხლით. ნუ აი ამ ბოლო თამაში ხო ვითომ არის ხოლმე საუბარი რომ ვინმე ახალს მოვიყვანდი და ბარემ იმან რეპეტიციისთვის და რაღაცა არა, ბარემ ამან ჩაამთავროს და მე ახალს მოვიყვანდი. ეს საერთოდ არ აკნინებს რა, ჯერ ეგერთიც საერთოდ არც ერთი მწვრთნელის წასვლა არ აკნინებს ხოლმე გაშვება იმ მწვრთნელს, იმიტომ რომ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის ცუდია. არა, კაცო, იქ და სრულება არის, საერთოდ რა. ეხლა კლოპი წავიდა იმ დღეს გავიხსენე ლაპარაკის დროს და კლოპი წავიდა, იმიტომ რომ იქ ფაქტია ახალი სისხლი იყო საჭირო. იმან იქ თავისი გაყო დრამატურგიული განვითარება იურგენ კლოპის იმ ლივერპულში რაც გააკეთა დამთავრდა კულმინაციაც ჰქონდა და ფინალიც და კვანძით შეიქმნა და გაიხსნა და ექსპოზიცია ყველაფერი დრამატურგიული ხაზი რო ქონდა ეს გააკეთა ასე რომ ეს საერთოდ არ აკნინებს და მუბრაზდებიან ხოლმე როცა ვამბობთ რომ ის რა ქვია სანიოლი უნდა წავიდეს ხო ცუდი კი არ ხარ კაცო რომ გიშვებ უბრალოდ აქ შენ მაქსიმუმი გააკეთე რა ეხლა გჭირდება სხვა ახალი ძალა ახალი მწვრთნელი ახალი აგერ ხარ იმაში რა ქვია ახალ ძალაზე გამახსენდა ბულგარეთის ნაკრებში ასაკობრივის მწვრთნელი დანიშნეს ასაკობრივების მწვრთნელი დიმიტროვსკი ხო და გასაგებია რომ კრამიტები ვერ დალეწან მაგრამ თურქეთს პირველ ტაიმში ერთ-ერთი ეთამაში გაუწყო იმ კრიზისის ფონზე ეს იყო მათთვის ძალიან კარგი შედეგი იმ მომენტში ხო და რა ვიცი მე გადავხედავდი აუცილებლად გადავხედავდი და დროა რომ ალბათ ვილი დაგვემშვიდობოს იმ დიდი ოქროს პერიოდისთვის მადლობა გადაუხადოთ და კიდევ ვიმეორებ ეს არ არის შეურაცხყოფა კაცო რაღაც მომენტში ხედავ რომ ვერავითარებ რა ვეღარ კრავ ჩამქრალია ეხლა სხვა ხასიათი გჭირდება ვილი სწორი თქვა პრესკონფერენციაზე საერთოდ ვილის პრესკონფერენციები საინტერესო იყო ხოლმე როგორც ყოველთვის თავიდან რომ მოვიდა იმიტომ სიტყვა სიტყვის გამო არ ამბობდა და პრესის ფურცლებზე არჩებოდა რა და ამ შემთხვევაშიც სწორი თქვა რომ ჩვენ ალბათ ვერ გამოვდივართ იქ დავტკბით და კიდევ ვტკბებით იმ შედეგით რაც გადასალახია. ხო და ამდენი ხნის მანძილზე რო ხედავ რომ ვეღარ გადავლახეთ, ამათ კიდე სხვა შეჯანჯღარება ჭირდება, რაც შენ ჯერ როგორც მწვრთნელს არ გაქვს. და ტკბობა მიდის, ხო რაღაცა მიწაზე ფეხი არ გვაქვს დადგმული ჯერ, ეხლა ალბათ შევჯანჯარდით და დავდგავთ, ხო? ამიტომ დაიხურე ქუდი ხადი ხო რა მე ასე ვფიქრობ და ვის დანიშნავენ და ვის ვისურვებდი ჯერჯერობით ამას ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ჯერ მაგაზე მე პირადად არ მიფიქრე აი როგორ ნატურა შემიძლია აი როგორი ხო აი მაგალითად რაღაცა ხორვატის ხასიათი რაღაცა აი ცოტა გერმანულიც რაღაცა ცოტა სიხისტე სიმკაცრე რაღაც აი მაკეთ მივდივარ მე ან სამხრეთ ამერიკელი ვინმე გიჟი მე არ ვიცი ესე ვერ ვიტყვი რა განსაკუთრებით მონტელამ განაპირობა თუ რამ განაპირობა მაგრამ იტალიელი წარმომიდგენია რატომღაც რა იტალიელი წარმომიდგენ რაღაც ხასიათები და ჩვენ გვანა რაღაცა ეგეთი ტიპი ვერად უფრო მეტად ასე ვთქვათ ხასიათებთან მოახლოვდებოდა ჩვენთან ეგრეთ წარმომიდგენია მაგრამ ჯერ ვილი სანიოლი აქ არის და უნდა უცებ პატივის ანამ იქნება რა თქმა უნდა პატივის ცემა აქედან ჩემი ვილის იმიტომ რაც გააკეთა მართლა კარგი იყო ყველაფერი
სპალეტიზეც ბევრს წერენ, ისე რა ქვია, სპალეტი ნეტად აინიშნოს და რაღაცა ხა არ ვიცი. სპალეტი იმუშავებს და თან ხდება კიდე სხვა საქმეა ბიჭო. ვერავინ ვერ რისკავს მით უმეტეს სპალეტის შემთხვევაში, ხო რა ვიყოთ ხა, მით უმეტეს კვარასთან როგორი ურთიერთობა აქვს, არა? შეიძლება ესე კომფორტული იყოს, მაგრამ ვერავინ ეგეთი ტიტულოვანი მწვრთნელი ვერ დააყენებს სასწორზე თავის მომავალს. რა დარწმუნებულია რომ ჩამოვა და აქ დალაგდება ყველაფერი და ხო ჯერ კიდევ სამუშაო აქვს სპალეტის რაღაც ვაბანკის პონტი გამოვა ეხლა აქ ჩამოვიდეს ეს არ არის კლაუს ტოპმიულერის მომენტი რომ ჩამოვიდა და მე პენსიაში გავიდა და ბოლო საფეხური იყო რა წავიდა მე ვენახი გააკეთა ტიპმა და ასე რომ ხო არა გეთახმებით თავდამბო ერთი ფაქტორია კიდე ბოლო კითხვას დაგისვა და მაგით დავთვალოთ დღეს ნაკრებზე ჩვენი საუბარი ბევრმა ისაუბრა და მეც მაგას ვფიქრობ რომ როდესაც ესეთ თამაში ნუ სამი ცვლილება გავიგე რა რატომაც გააკეთა როგორც გააკეთა ნუ დავეწიე მაგამ ბავშვი ესე რომ თქვათ რა უბრალოდ მე ვერ ვხვდები ერთ რაღაცას რომ გაიხედავ სათად არ იქოთ სკამისკენ ასე თამაში შეხვედრა გაგვესაგები და რესურსს სადხედავს ანუ დღეს საქართველოს ნაკრები კი ჩვენ მოგწოს პირველი 11 ევროზე და შეიძლება პირველი 14 კაცი ვინც გამოდის ხოლმე მოედანზე მაგრამ რესურსს ხედავ ამის იქით ჩემი აზრით ერთ-ერთი თავი პრობლემა ისაა რომ ღრმა არ არის საქართველოს ნაკრები ბიჭო თან რა არის რომ ღრმა სიყვარში ვერ ჩავდივართ რა მაგრამ აი კი მოყვები რა თქმა უნდა ღრმა არ არის მაგრამ რა არის გამოჩნდა ნაპერწკალის შემადგენლობაში ზოგადად გაფართოებულში მე მაგალითად ლომინაძეს ვწდიდი რა მეც მაგას ანუ არც ერთ შეხვედრას განაცხადში არ შეიყვანა და რატო ხო იძახებ გამოიძახა იქ ლომინაძეს ვწდიდი იმიტომ რომ ეს არის ტიპი ემოციურია და არა იმპულსური რომ რაღაცა გადაეკეტოს და დააშაოს ლომინაძე არის მე რასაც ვუყურებ ამ ფეხბურთელს და რასაც ახლა პორტუგალიაში აკეთებს ავტორიტეტი მისთვის არ არსებობს ეს ხასიათი მომწონს და რაღაცა სულ უნდა თავის დამტკიცება და რაღაცა დამკვიდრება უბრალოდ და დაუმტკიცოს რომ ეს მას შეუძლია ლომინაძის ნაირი ტიპი ხასიათით და იმ ყველაფერი ჯერ როგორ ემოციურად შეხვდა რომ გაიგო გამოიძახეს ნაკრებში ხო მე მაგალითად გამოვიძახე არ გვაქვს მართლა მაგის ფუფუნება მით უმეტეს პოზიციებიდან გამომდინარეც რომ ვილაპარაკოთ ხო სად დგას და როგორ თამაშობს არა მაგალითად ვწდიდი რა ლომინაძე ახალ შემადგენლობაში აი რაღაც ახალ სიცხეს შევიტანდი მაგ ხედავ რომ ის არ ამართლებს ამან არ გაამართლა იქნებ რაღაცა ახალი გავიგე ვიღაც ამაზე ციტყვის რომ იმან უფრო იცის მწვრთნელია და შიდა სამზარეულო გასაგებია მაგრამ მცდელობას რა უდგას იმიევე ბულგარეთთან დავაკეთე აი ერთხელ ხო სად მოყავდათ სად ხო აბა მარტო იმისთვის ყოლი ეგ თამაში თუ არ ცადე ეკიპირები დადიოდეს ხო ანუ ეგ თამაში თუ არ ცადე მაშინ აზრი არ აქვს და ვერც გაიგებერა ბულგარეთთან ვწდიდი მაგალითად სტუმრად რა გააკეთე რა ცად ბულგარეთი არის ძალიან კარგი რეპეტიცია რომ რაღაცა რაღაც ამას ვერასდროს ვერ დავმალავ აზაროვი და კვარაცხელია რომ ერთად თამაშობენ ეგრე ვერ თამაშობს ვერავინ ამ მარცხენა ფლანგზე და აქაც თბილისში ნახეთ რომ აზაროვი რომ შემოვიდა თამაში მაშინ გავწონდა გაჩოლებიშვილი და აზაროვი რომ შემოვიდა კი ბატონო და გავიგე რომ გუნდში პრობლემები აქვს და ეგეთ გუნდში პრობლემებიანი ფეხბურთელი ბევრი სასტარტოში გუთამაშებია ჩვენ ნაკრებში რა იგივე მიქა უტაძე და აღარ ჩამოთვლე ხა და ამბით შეიძლება ეხლა ჭირდებოდა ზუსტად ნაკრების გვერდზე დგომა აზაროვს რომ ასე თამაშებში ჩანსი მიცემდა დიდი ახალი ცეცხლია ეთოს კი ბატონო მე ეგრე ვთვლი ყველა შემთხვევაში გეთანხმები და ამიტომ თორე არავის არ ვერჩი ვინც სასტარტოში იყო რა თქმა უნდა დიდი პატივისცემა მაგრამ მე ეს ჩემი აზრია რომ ამ კონკრეტ ფეხბურთს მე ველოდებოდი რომ ამ თამაში 10 წუთს მაინც მიიღებდა მაგრამ ერთი წუთი აი სწორ თემას შეეხება არავინ არავის არ ერჩის უბრალოდ გვიყვარს ფეხბურთი გვიყვარს საქართველოს ნაკრები ყველა ის ფეხბურთელი რომელიც მართლა გუშინ გმირი იყო ესე არ ვამბობ რომ დღეს არაფერს არა რაღაც ეს ხდება აღმავლობა დაღმასვლა ესპანეთის ნაკრებს ყოდა ბრაზილიაში ისეთი დაღმასვლა რომ ჯგუფში დარჩა და ვინელოდებოდა საფრანგეთის ნაკრებამდე ყველა მოქმედი სოფლიო ჩემპიონი ჯგუფში რჩებოდა 2002 სფერე მე მგონი 2006 სფერე და ანუ ეგ ეგრეა რა უბრალოდ რო ველოდებით დამბიჭემა რომ მიგვაჩვიეს გამარჯვებას სიხარულს და მოულოდნელობებს უბრალოდ ამიტომ ვამბობ თორე ეს რო იყოს ის ნაკრები სადაც მაქსიმუმი ფრე იყო არ მოვთხოვდი არაფერს რაც აქედან გამომდინარე ვამბობ ეხლა რა ვირმე ფეხბურთელი რომ მოვიდეს და გითხრას რომ კითხვა რო ვერ დასვა და გითხრას რომ რა გჭირს ცოტნე ეხლა მომზადებელი ხარ ეხლა იმას ნიშნავს რომ ეს ბოროტია და შენ ხო არა რა თქმა უნდა პირიქით რა გაგამხნევა შეგაჯანჯღარა რომ მე ის კარგად მივიღებ რომ ის ხო რა მე ისეთი ცოტნე მინდა კაცო მზად რო იყო რა მოხდა
კი ბატონო, გაგვექცა რა ეგრეა. შეიძლება რა მოხდა? ან მეც რომ მითხეს რა მოხდა? არაფერი. შეურაცხყოფას პირიქით, არ ვაყენებ. ყოველთვის გვიხარი ეგეთ რაღაცებს რომ გვეუბნებიან, იმიტომ რომ მითუმეტეს ესე იგი ვიღაცა გამოცდილი ხალხი. ხო გაკვირდება და აინტერესებს როგორ მიდიხარ წინ რა. ხო და რო გაკვირდებით, მაგიტომ გამიხარ და მე ეს გარემო აქვე გეუნები რა და მოდით უარი არ თქვათ. და გამოიწერეთ ეს არხი. კი ბატონო, ჯიგრები არიან. მაგას მინდა ზუსტად შევეხო, გავოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ ეს ვიდეო და ველოდებით თქვენასაც რომ კომენტარი დაგვიწერონ რას ფიქრობენ. და აუცილებლად კიდევ უნდა ვთქვათ, რომ ვეძებთ სპონსორებს, ვეძებთ ადამიანებს, რომლებიც გვერდზე დაგვიდგებიან და ჩვენთან ერთად იქნებიან და ეს მაგი და იმედია რომ შევისება რაღაც კარგი ამბებით რა. იცი რა, იმდენად იმიტომ კი არა რომ აქ ვარ და მეგობრობ და ვეძმაკაცები, არა. მართლა რამდენიმე YouTube არხი ახლა რო არ ჩამოვთვალოთ, ხო, ეს არ წავიდეთ, რომელიც კონკრეტულად სპორტს ეხება და ვიცი მეგობრებო, რამდენ შრომას, რამხელა შრომას და რამხელა ავის გზას გადიან და როგორ და რა ენთუზიაზმი და წახალისება უნდათ ნამდვილად და ასე რომ მოდით და დაიმეგობრეთ ეს ხალხი. მადლობა შენ იმისთვის რომ ჩვენთან იყავ და მეგონი აი თოვლი რომ მოვამ დამიბარე აქ კიდე, იმიტომ რომ კაი ხედი იქნება. კი, მეგონი მოუხდება ამათვის რა. ეს ადგილი თქვა, სად არის ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორია და ყველაზე სასიამოვნო გარემოა. გინდათ ფეხბურთზე ლაპარაკეთ, გინდათ ლიტერატურაზე, ყველას არ მოგეწონებათ რა. მადლობა და შევხვდებით უახლოეს მომავალში.